lewe, a czym idę? Jest kadrę być na pole. Ევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი დღეა და ულოცავ სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. რო არა ეს დღე, თავისთავად არ იქნებოდა 9 აპრილი, როცა ამ 26 მაისის აქტის საფუძველზე აღდგენილი იქნა საქართველოს დამოუკიდებლობა და რა ვიცი, მნიშვნელოვანი დღეა და ზოგადად ვიცურები, ქალაქი გაცოცხლებული, არამატო ქალაქი ქუთაისი, არამედ 12-ვე თვითმართველი ქალაქში დღეს ანალოგი კონცერტები ეწყობა. Ну, ამაზე მნიშვნელოვანი დღე არ არსებობს საქართველოში. არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, პირველ რიგში ულოცავ სამხედროებს, შემდეგ ყველა ქართველს. აღასრულს არ დაგჭირებოდეს ეს იარაღი, ვიყოთ თავისუფალი და ხნეთ. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი დღე, დღევანდელი დღე საერთოდ და მე მთელ საქართველოს, ჩვენ ქუთაისელ მაცხოვრებლებს ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს. ულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, ნამდვილად ქმირულად დაცემული ვაჟკაცების ეს დღე არის და უსურვ თითოეულ ქართველებს დღევანდელი დღის მადლი შეეწირას. დღევანდელი დღე არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ჩვენთაგან, ყველა ქართველისთვის. მართლა ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რომ დღეს ჩვენ ვართ ყველა დამოუკიდებლები და თავისუფლები და ამიტომ ყველას ვულოცავ.